გაიგება ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი, აი ესე ვასრულებთ მოკლედ ჩვენს გადაცემას. პატ თედიაშვილი გვესტუმრა, არ ვიცი, აი როგორ უნდა წარგადგინო, აღარ ვიცი. მეგეთქვი. მითხარი, აბა. მივესალმებით თქვენს ერთგულ მაყურებელს, კიდევ ერთხელ როგორც ყოველთვის დიდ მადლობას გადავხდით, გადაგიხდით თქვენ რომ მაძლევთ საშუალებას ჩემი ხმა მივაწყდინოთ თქვენს ერთგულ მსმენელს. ანუ შენ უნდა წარმოადგინო ექიმი, თერაპევტი, ქორეოგრაფი, მომღერალი, მოცეკვავე, სიმღერების ავტორი, ტექსტების ავტორი, მხატვარი, დიზაინერი. მხატვარიც ხა? არ ვიცოდი. აბა ერთი დაგვხატე და გვაჩვენე, როგორი ხატვა იცი? ნატურისტის დაგიძახე. კარგი, ესე იგი გითხარი, როგორ ხარ პირველ რიგში? ძალიან კარგად, რადგანაც ვარ, აქ ეს ნიშნავს იმას, რომ კარგად ვარ, ის რომ მაქვს ახალი სიმღერა, რომლის პრემიერაც მოხდება თქვენს ეთერში და მე ვიცი. რომელ სიმღერაზე არის საუბარი? ვიცით, ანუ უკვე სატელევიზიო პრემიერა იყო ამ სიმღერაზე? პრემიერა იყო რუსთავიოზე ერთ-ერთი პროექტი. ერთ-ერთ პროექტში, თუმცა რადიო პრემიერა ჯერ არ ყოფილა და მეუბნები ორი თვე უკვე. იმიტომ რომ შენ რაღაცა ჩვენი რადიოს ერთგული ბრძანდები და მეც სხვათა შორის რამოდენიმე პარასკევი იყო რომ მითხრეს, აი მოვაო პატა, მე მითხრეს რომ ვერ მოდისო სატელეფონო ჩართვაო, მე ტელეფონი არ ქონდა, გამართული იყო, არიყავი. აი მოგზაურე. მოხერხდა, სად მოგზაურობდი? აბა დოკიას გახლდით. ხო, ეს დასასვენებლად ალბათ, ხო? ტურისტული და შემოქმედებითი ამბავი იყო, იმიტომ რომ 400 სტუდენტი და მოსწავლე გაემგზავრა საქართველოსთან კაბადოკიაში და ვახლდი მე ამ ახალგაზრდულ ბანაკს და შემდეგ მათი სპორტული შემოქმედებითი შემეცნებითი აქტივობები დასრულდა. აი ეს საბავშვო სტუდიაზე არის საუბარი, ხო, რომელიც შენ გაქვს თუ არა? არა, მე არ ვიყავი ამჯერად ჩემ ანსამბლთან და სტუდიასთან ერთად, ანუ ვიყავი როგორც მომღერალი. სტუმრად, იმიტომ რომ ხშირად ვახლავარ ხოლმე ამ ბანაკს. ფაქტურად ეს არის ის ბანაკი, რომელიც საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ეპატიჟება ახალგაზრდებს, სტუდენტებს და იყო ერთ-ერთი ასეთი პროექტი კაბადოკიაში. კაბადოკიაში. ძალიან საინტერესო იყო. კაბადოკიდან ჩამოვიდი, შემდეგ ფესტივალით გახდით მესტიაში, მესტიიდან წამოვედი ქობულეთში, მე გადავედი ბათუმში ქორეოგრაფთა კავშირს შეუერთდი და ახლა ანუ შენ თვითონ უკვე შემოდგომაა, შენ დაისვენე ხო ფაქტობრივად? ხო, მაგრამ ჭიათურას წავალთ 11-ში და მიხარია ძალიან. სად მიდიხარ? ჭიათურას. ჭიათურაში. ხო, იქ არის თემობის დღესასწაულია, რომელიც მე-6 წელი აღდგა. ანუ ღონისძიებაზე, ხო? ხო, ეს არის ღონისძიება, რომელიც სავიზოზე აკაკი წერეთელს დაუარსებია, შემდეგ სტალინს ეს გაუქმებია ეს დღესასწაული და უკვე ბოლო დროს. რა საინტერესო მოსაუბრე არის ხოლმე ესა პაატას თურჩოს განაცემას. დიდი მადლობა. მადლობა შენ პირიქით, ესეც სამონო ხმა, ტემპრი, საუბარი და სექსი. და ექი. ვერ გავიგეთ ეს. ვერ გავიგეთ გავატარეთ. ამას ამოჭრიან ხო? ამას ვერ ამოჭრი ლაივში ვარ. მაგრამ ხალხი ერი უკვე მიჩეულია, იცი? ხო, რა არა. კარგი. ყველაფერს ეჩვევა. კი, ყველაფერს ეჩვევა და ცოცხალი შესრულებაც გვექნება გოგოგენა ცვალები სიმღერა, რომელიც ჩვენმა მსმენელმა კარგად იცის, შენი შესრულებით ნუ აქტიურად ჟღერს რა ჩვენს ტალღაზე. სანამ ამ სიმღერას შემოგთავაზებდე, მე აი ესე მინდა შენი პიარის თემა შევეხო რა. შემოდი თაკო. ხო, ანუ იცი, ანუ ვაგრძელებთ ისე თქვა და აი ამ ტემპში მოღვაწეობას, იმიტომ რომ ამ ყველაფერმა გაამართლა აუცილებლად, იმიტომ რომ სხვაგვარად უკვე წარმოუდგენელია, მე ვერ წარმოვიდგინე ჩემი ცხოვრება მოდუნებული რაღაცა მომწონს და საერთოდ ასეთი ვიყავი ბავშვობიდან. ნუ რაღაცა შემდეგ ამ რეპერტუარმა, რომელიც უკავშირდებოდა ქართულ ფოლკლორს, რაღაც თავისებური მიმართულებები მომცა, იმიტომ როცა გაცვია ჩოხა, როცა რაღაცა ამ ეთნოგრაფიას ფოლკლორზე საუბრობ, ამდენს შენი ქვეყნის წარსულზე და აცოცხლებ რაღაცებს, ცოტა არ გაძლევს ფართოდ წასვლის და გაშლის საშუალებას, როგორი კოლაბორაციაც არ უნდა იყოს ამ ჟანრზე. ეხა ფაქტურად ვარ ის მე, როგორიც ვიყავი ბავშვობაში და როგორიც ვარ ზოგადად ჩემ მეგობრების წრეში, ანუ რეალურად ტელეეკრანიდან და რადიო ეთერიდან ვარ ის მე რეალურად რაც ვარ. და ნუ მაშინ ვფიქრობ რომ მაშინაც ვიყავი ის ვინც ვარ, მაგრამ უფრო მეტი
სამსახიობო პასაჟების გამოყენება მიცემდა ამ ყველაფერს. გასაგებია, ჩვენ სხვათაშორის ერთობლივად ვიყავით სტუმრად, თუ გახსოვს და ალბათ გახსოვს ნანუკასთან. იქ იყო საუბარი, რომ აი რაღაცა გარკვეული სიმღერები იყო, რომელიც რაღაც პერიოდის განმავლობაში იგივე არ გავიდა ეთერში მის გადაცემაში, თუმცა აი ჩაიწერა ეს ბოლო რამოდენიმე პროექტი, რომელიც საკმაოდ ისეთი გაპიარებულია და სწორედ ამან მოგიტანა ფაქტიურად პოპულარულობა. ხო, სწორედ აი ამ სიმღერებიდან გამომდინარე გაიცნო ერმა, მოდი ესე ვთქვათ, პატა თედიაშვილი, რომელიც მანამდე ასე თუ ისე არ იყო, იმიტომ რომ იმართებოდა ეს სოლო კონცერტები. მე მახსოვს, შენ ხა არ დაიდარდო 15 წელს არის და 15 წელს გარმოუ შენ ძალიან ბევრჯერ ვსტუმრობდი. იყო ბევრჯერ საუბარი იმაზე, რომ ეს საბავშვო სტუდია გაქვს, მათთან ერთად იდგმება რაღაცა ეს მთელი შოუ, სადაც ეს იქნება კოსტიუმირებული, იქნება ეს სიმღერები წარმოდგენილი. მაშინაც იყო პაატა, მაშინაც მღეროდა, ხო, ისევე როგორც ახლა. და მიზეზი მაინც მივდივართ არის ის, რომ სამყარო, ან ცხოვრების რიტმი ძალიან აჩქარდა და ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს ადამიანებს და საზოგადოებას. ახლა რასაც დაუშვათ 10-15 წლის წინ შეგეძლო რომ შეგეპარებინო მსმენელისთვის, დღეს ძალიან რთულია ეს საკითხი, იმიტომ რომ მოდის ახალგაზრდობა, რომელიც საერთოდ ინფორმაციულ ვაკუუმს არ ცნობს და ყველაფერზე ხელი მიუწვდება. ჩვენ თუ უნდა ბიბლიოთეკებში კვირაობით და თვეობით რაღაცა გვეძია, დღეს უკვე ერთ წამში იგებენ ყველა მოვლენას და ფაქტიურად ძალიან პროგრესულად მივდივართ ამ კუთხით. ამიტომ ეს ახალგაზრდობა, რომელიც არის ძალიან თანამედროვე, არის ფერადი, არის საინტერესო და ყოველთვის ეძებს ინდივიდუალიზმს, არამხოლოდ ერთმანეთში, არამედ ხელოვანში თუ ნებისმიერ ადამიანში, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია შენ როგორც ინდივიდი რას წარადგენ მათ წინაშე და რამდენად გულახდილი ხარ. ისინი არ პატიობენ შენ, როცა არ ახარ გულახდილი, ისინი მაშინვე გრძნობენ და გეუბნებიან. სხვათაშორის სწორედ ეს არის დადებითი, აი ჩვენ ცოტა მოზომილები ვიყავით და რაღაცა მუდმივად რაღაცა ამ კლიშეების ქვეშ ვიყავით, ეტიკეტებს ვიცავდით ადამიანებთან ურთიერთობაში და ჩემთვის ხელოვანი ეს იყო ღმერთის თანატოლი ადამიანი, რომელსაც გამარჯვების შებედვაც კი ხშირ შემთხვევაში მიჭირდა. დღეს ადამიანები, ახალგაზრდები, რომლებიც სოციალურ ქსელში შემოდიან, ძალიან თავისუფლად გახსნათ, ღიად გესაუბრებიან შენს დადებით მხარეებზე, იმაზე თუ რამე რა გაქუარყოფითი და ერთგვარ ბულინგთან ერთად დადებითი რეზულტატი მოაქვს იმას, რომ შენ უნდა მოусმინო მათ. თუ შენ იფიქრებ იმას, რომ შენ მათზე ასაკით მეტი ხარ, მეტი ცხოვრებისეული თუ შემოქმედებითი გამოცდილება აქვს, ისინი ამას აუცილებლად გრძნობენ, რომ შენ მათ არ უსმენ და ისინი მოგიკეტავენ კარს და დამთავრდება ამით ყველაფერი. ანუ ჩემი პროფესიით ის რო ვარ ექიმი, დაუშვა თერაპევტი, იქ ფსიქოლოგია ჩართული, იქ ძალიან ბევრი აზროვნების საკითხებია, ავყევი რიტმს, იმიტომ რომ ვზრდი არაერთთაობას. და ამ რიტმს რო აყევი, შენ გებადება იმის გავსი იდეები? ხო, ანუ ინსპირაციას რაღაცა გარკვეულ შეიძლება ერთმა სიტყვამ განაპირობებს, რაღაც ადამიანის ქმედებამ, რომელსაც ქუჩაში ვაკვირდები. ანუ მუდმივად არის ჩართულობა გონების იმისთვის, რომ რაღაცა საინტერესო ახალი, რომელიც მაპროვოცირებელიც იქნება და მე ვფიქრობ ერთისთვის სასარგებლოა. და კიდე ვიცი ამ აინტერესებს და შემდეგ უკვე ცოცხალი შესრულება ეთერში. ძალიან ბევრი აი ჩვენი თაობის წარმომადგენელი, რომელიც ჩვენთან ერთად აი წლების განმავლობაში მოდიოდა, დარწმუნებული ვარ, აი მოეწონებოდა ხო შენი უცფა და ესეთი აღმასვლა. შესაბამისად თუ არის და თუ იყო რამოდენიმე მომღერალი თუნდაც ხელოვანი ადამიანი, ვინც აი დაინტერესდა, რომ იქნება და აი ან იგივე რჩევა კითხა, რომ აი როგორ მოვიქცე, ან რა გავაკეთო, ის რომ იგივე ჩემი სახელი და გვარიც ესევე მალე გავარდეს თქვა საზოგადოებაში რა იყო ალბათ, ხო? მე რაღაცა დარწმუნებული ვარ იქნებოდა და იდეებს, რეცეპტებს კი ბატონო მოგთხოვდა ეს ხალხი, რომელიც ხო ჩვენთან ერთად მოდიოდა, დღემდე შეიძლება აი რაღაცა ფორმა ვერ მოძებნეს, რა უნდა გაკეთდეს ჩაცმაზე, სიმღერაზე, ტექსტზე, არანჟირებაზე და აი როგორ უნდა იყოს და ვინმეს თუ დაეხმარე ამ ყველაფერში და რამდენად დაამართლა. ვურჩევ, მაგრამ აი თვითონ ტიპაჟსაც უნდა შეეძლოს გამართლება ამ ყველაფრის. ანუ რასაც ვაკეთებ, ყოველთვის უძებნი ხოლმე ყოფით ამ ფილოსოფიურ განმარტებას და ახსნას ამ ყველაფერს, იმიტომ რომ გიწევს მე სხვადასხვა შოუებში სტუმრობა, გიწევს რადიოებში სტუმრობა და უნდა გქონდეს პასუხი, რატომ და რისთვის აკეთებ ამას. ამას მე კი არავის არ ვაკნებ, რაღაც გარკვეული ინტელექტი და გამოცდილება უნდა გქონდეს დაგროვილი ცხოვრებისეული, რომ ამაზე ისაუბრო. შეიძლება ძალიან დააშავო, მაგრამ შეგეძლოს ამ დანაშაულისგან გამოსვლა კარგად, იმიტომ რომ არ დააზარალო არც საკუთარი თავი და არც ხები და უშოთ ვინც შენს გარშემო. ხანუ ბოლომდე მიიყვანო შენი საქმე. მოდი ახლა დავაპრემიერო და ფაქტურად დავასრულოთ ამ შენი ახალი სიმღერით ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, სიმღერის სახელწოდებით ბევრი მზე. კი ბატონო.
მე ვფიქრობ, რომ დღეს გვაქვს ჩვენს ქვეყანაში ის განწყობა, ცოტა სირთულები იყო. გვაკლია ხო მზე? ხო, გვაკლია მზე, გვაკლია გართობა, გვაკლია პოზიტივი. და ეს სიმღერა სწორედ იმაზეა, რომ მე აღარ მინდა სახლში, უნდა გამოვიდე გარეთ, უნდა წავიდე სადღაც, ჩემ მეგობრებთან, ჩემ ერთთან, ხალხთან ერთად, უნდა გავიდე. როგორ შეიძლება ჩვენს პოზიტიურ ტალღას არ დაიდარდოს? 300 რა თქმა უნდა. ხა. ხო და აი ტექსტი და მელოდია არის ჩემი. არანჟირება ეკუთვნის პიარტის. პიარტ სტუდიოს, ანუ პატა ფაცურიას, როგორც ყოველთვის. უნიჭერეს კაც და ანუ პრეტენზია ვოკალური თვალსაზრისით არ აქვს სიმღერას, ზირთად რიტმებზე და თანამედროვე ჟღერადობაზეა სიმღერა აგებული, ლათინოამერიკული მიმართულებებია, რეჩსაც მოისმენს, კი, აუცილებლად მოისმენს რეჩსაც, მაყურებელი, რომელიც ასეთივე სახალისოა და კლენობა საზაფხულო განწყობას ქმნის რა ეს სიმღერა და ძალიან მიხარია რომ სწორედ და ეს ლათინოამერიკული თემები რაღაცები არის ჩვენთან და მოკლედ საზაფხულო სიმღერა რომელიც ეს თუმრა არ დაიდარდოს და აგვისტოში აცეკვებს ესე იგი მთელი ზაფხულის განმავლობაში ერს ხავერდის დროს უკვე რა ვიცი გაიჟღერს